ეხა კარგი არ არის რომ თავისთავად ლარის კუცი აგრე ავარდა, მაგრამ შეჩერება შეძლებს ისე ეკონომიურ რავის განვითარებით, რომ ეკონომიურად განვითარდეს ქვეყანა. ყველაფერი უნდა გააკეთონ იმისათვის, რომ შეაჩერონ კურსი. იმიტომ რომ ეს ყველა ადამიანზე თუ დაისახება, ყველა მოსახლეზე თუ დაისახება ძალიან. ყველაფერი გაძვირდა, მაგრამ ახლა კრედიტები შევიტანეთ და 6% მეტი არის შესაძლებელი და ასე ყველასთვის ასე. მე რა შევა მე მაიმაძე და ნამდვილს რას გააკეთებენ. ცდილობენ თავარი გარე. რა უნდა გაკეთდეს თქვენი აზრით, რომ ლარის კურსმა დაიწიოს? ცხოვრებით რა არის. ცხოვრება გაძლიერდა განის თავისებურად. ვერ შეძლებს ჩემი ხესით. ვერ შეძლებს, რა ვიცი, მიდის და მიდის, ეცემა და ეცემა, დაბლა დაბლა და. როგორ შეძლებს ეკონომიკა თუ ის არ არის განვითარებულია? აი რომ სამუშაოები შეიქმნას, რაღაცა ამუშავდეს საწარმო, რაღაც რაღაცები შეიძლება რაღაცა და უმუშავრობა ამით არ ამგონია შეიძლება. თუ იმუშავებდა მარტო ლარი კარგი იქნებოდა. თუ არა დააქვს სხვა ფულის მოძრაობა და სხვა ფულის ეს მერყეობს ლარი და რანაირად არის ასახული არ არის ხალხზე? ხალხი მშიერია. თუ ის ლარი ყოფნის ან ხელფასი და როგორ არ არის საკმარისი. არც ხელფასი არ გაორმაგდა, ხელფასი ის რო გაორმაგდა აიწია. რა უნდა გააკეთოს ამისთვის ხელისუფლებამ? მე ვერ გეტყვით, მე ჩემს საქმეს ვაკეთებ, თავის მთავრობამ თავის საქმე აკეთოს. იმდენი ვიცი რომ აქ მუშაობდა, ცოტა ბურის ფული ამოვიღებ ამ ხნის ქალი. რა უფრო ბურის ფული ავიღებ და რომ შეერი არ დარჩეთ.